ეს ადგილი, სადაც ატლანტის ოკეანის ტალღები კანადის პროვინცია ნოვა-სკოშას სანაპიროს ხვდებიან, კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური კატასტროფის ხსოვნას ინახავს. ზუსტად 100 წლის წინ 1912 წლის 15 აპრილს სწორედ ამ ადგილებში ჩაიძირა იმ დროისთვის პლანეტის უდიდესი საოკეანო ლაინერი ტიტანიკი. მგზავრებთან ერთად ტალღებმა მიიტაცა ის სიმდიდრეც, რომელსაც ბრიტანეთის საამაყო ხომალდი ატარებდა. ატლანტიკის გაყინული წყლები ამერიკაში მიმავალი ახალი ცხოვრების 1500-ზე მეტი მაძიებლისთვის სასაფლაოდ იქცა. ნოვა-სკოშას ადმინისტრაციულ ცენტრს ჰალიფაქსს ამ ტრაგედიის შემდეგ სულების ქალაქს უძახიან. ჰალიფაქსის სასაფლაო, სადაც ტიტანიკის მგზავრები არიან დაკრძალული, უამრავი სტუმარი ყავს. მნიშვნელობა არ აქვს იცნობდა თუ არა სასაფლაოზე მოსული ადამიანი აქ დაკრძალულ რომელიმე პიროვნებას. მით უმეტეს საფლავების უმეტესობას არც სახელი და გვარი აწერია. მითითებულია მხოლოდ გარდაცვალების თარიღი 1912 წლის 15 აპრილი. Memory even in my life, even though I'm only 54 years old, it's been talked about. I'm from Newfoundland, where the wireless signal came in, alarming the world to the disaster. I've read just about everything there is about the disaster, and now for the first time I'm coming to visit the grave sites because it's the anniversary. This is a little child, and I actually have a book that came out in 1914 written about the Titanic, so I've always had an interest. We've just actually come from the museum in Halifax. ჰალიფაქსის ფეარვიულ ლაუნის სასაფლაოზე დაკრძალული მგზავრების დიდი ნაწილი ამოცნობილი არ არის. ერთ ადგილას 3 საფლავია, ქვებს კი მხოლოდ თითო სიტყვა აწერია: დედა, მამა და შვილი. მაშველებმა, რომლებმაც ბავშვის და უფროსების ცხედრები ერთმანეთთან ახლოს აღმოაჩინეს, ჩათვალეს, რომ ეს ერთი ოჯახი იყო. საფლავი, რომელსაც წითელი საჰაერო ბურთი აქვს მიბმული 10 წლეულების მანძილზე, უცნობი ბავშვის საფლავის სახელს ატარებდა. 1912 წლის 17 აპრილს კანადური სამაშველო გემის ეკიპაჟმა ჩვილის ცხედარი ატლანტის ოკეანეში ჰალიფაქსის სანაპიროებთან აღმოაჩინა, თუმცა იმ პერიოდში გარდაცვლილი სვინაობის დადგენა ვერ მოხერხდა. 2002 წელს დაღუპული არასწორად იქნა ამოცნობილი. მხოლოდ 2007 წელს, როდესაც კანადის უნივერსიტეტის პროფესორებმა გრძელვადიანი კვლევა დაამთავრეს, დადგინდა, რომ დაღუპული 2 წლის ინგლისელი სიდნი გუდვინი იყო. 1912 წელს უცნობი ბავშვის დასაფლავებაზე 500 ადამიანი იყო მისული. ყველა ტიროდა, თუმცა არც ერთი მათგანი არ იცნობდა ბავშვს, რომელსაც ამ სასაფლაოზე მარხავდნენ. კანადის ლეიქედის უნივერსიტეტის მეცნიერებმა გამოიყენეს ყველა თანამედროვე საშუალება, რათა ტრაგედიიდან 95 წლის შემდეგ დნმ-ის ტესტებით დაღუპული ბავშვის ვინაობა გაეგოთ. კვლევაში ჩართეს მეცნიერები ჰალიფაქსის იმ საზღვაოსნო მუზეუმიდან, რომელიც ტიტანიკის ტრაგედიის უნიკალურ ექსპონატებს ინახავს. მათ შორის არის ფეხსაცმელი, რომელიც სწორედ ოკეანეში ნაპოვნ 2 წლის ბავშვის ცხედარს გახადეს ფეხიდან. We were involved as a museum because they wanted to kind of examine the shoes up close, and so we were involved as part of the research process. As of last year, in April of 2011, DNA and peer-reviewed research have identified the unknown child as Sydney Leslie Goodwin, so a child from England. And so even though the tombstone საფლავისთვის ეპიტაფია დღემდე აცნობს დამთვალიერებელს, რომ აქ უცნობი ბავშვია დაკრძალული. მიუხედავად იმისა, რომ გარდაცვლილის ვინაობა რამდენიმე წელია დადასტურებულია, ქვას სახელს და გვარს არ დააწერენ, რადგან ყოველთვის იარსებებს იმის ალბათობა, რომ იდენტიფიცირება ისევ არასწორად მოხდა. ჰალიფაქსის ფეარვიულ ლაუნის სასაფლაოზე არის კიდევ ერთი საფლავის ქვა, რომელსაც ყოველწლიურად კანადის აღმოსავლეთ სანაპიროზე ჩამოსული ათასობით ადამიანი ნახულობს. ეს არის დოუსონის საფლავი, რომელსაც ხალხი არასწორად უკავშირებს ლეონარდო დიკაპრიოს გმირს ჯეიმს კამერონის ტიტანიკიდან ჯეკ დოუსონს. სინამდვილეში აქ ჯეკი კი არა, ირლანდიელი ჯიმ დოუსონია დაკრძალული, რომელიც ტიტანიკზე ბოილერში მუშაობდა. საფლავის ქვაზე მხოლოდ სახელის ინიციალია მითითებული და არც არავინ აპირებს მას ნათელი მოფინოს და ჯიმი დააწეროს. ჰალიფაქსში თვლიან, რომ ლეგენდარული გმირი ჯეკ დოუსონი, რომელიც მხოლოდ მისი საყვარელი ადამიანის მოგონებებში დარჩა, იმსახურებს ძეგლი თუ არა საფლავის ქვა მაინც ჰქონდეს, თუნდაც ის ქვა სხვა გარდაცვლილს ეკუთვნოდეს. ива ჰარტი 1996 წელს გარდაიცვალა. საკმაოდ პატარა 7 წლის იყო ტიტანიკზე რომ მოხვდა, თუმცა 15 აპრილის ღამის კოშმარი მთელი ცხოვრების მანძილზე დაამახსოვრდა. ива ჰარტი, რომელიც ამერიკაში მშობლებთან ერთად მიდიოდა, კარპატიას ეკიპაჟმა გადაარჩინა. მამა კი იმ ღამის შემდეგ აღარ უნახავს. ეს გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე ჩაწერილი ива ჰარტის ინტერვიუა. And we rode away, and I didn't close my eyes at all. I saw that ship sink. And I saw that ship break in half. And for so many years, people have argued with me about that. But now at last, it has been proven beyond all doubt that she did break in half.
ტიტანიკის ტრაგედიის 100 წლის თავს დღეს შეერთებულ შტატებში, კანადაში, ბრიტანეთში და სხვა ქვეყნებში აღნიშნავენ. ტარდება მსვლელობა, იდგმება მიუზიკლები, კინოთეატრებში გამოდის ჯეიმს კამერონის ტიტანიკის სამგანზომილებიანი ვარიანტი. საუთჰემპტონიდან კი დაიწყო კრუიზი, რომელმაც ზუსტად ის გზა გაიარა, რაც ტიტანიკმა. ბორტზე იმდენივე მგზავრია, რამდენის ტიტანიკზე, მათ შორის დაღუპულთა შთამომავლები. ჰალიფაქსი მხოლოდ ტიტანიკის ტრაგედიის ადგილი არ არის. ატლანტის ოკეანის ეს სანაპირო წყლები გადაიქცა სასაფლაოდ სვისი არის 111 რეისის 229 მგზავრისთვის, რომელიც პრესტიჟული ავიაკომპანიის რეისით ნიუ-იორკიდან ჟენევაში მიფრინავდა. ატლანტიკის თავზე მომხდარი ავიაკატასტროფის შედეგად ბორტზე მყოფი ყველა მგზავრი და ეკიპაჟის 14 წევრი დაიღუპა. ისევე როგორც მფლობელების მიერ ჩაუძირავად მონათლულ ტიტანიკზე მყოფი ხალხი ალბათ ვერც პრესტიჟული სვისი არის მგზავრები წარმოიდგენდნენ, რომ ამერიკიდან შვეიცარიაში მიმავალი რუტინული 8 საათიანი ტრანსატლანტიკური რეისი, რომელსაც ხან მფრინავ ბანკს, ხან კი გაეროს ჩათვლს უძახდნენ, აფრენიდან 1 საათში შეწყდებოდა. ოკეანეში ჩავარდნილი ხომალდი 10,000-ობით პატარა ნაწილად დაიმსხვრა. გადარჩენის შანსი ასეთი ავიაკატასტროფის დროს წარმოუდგენელია. ისევე როგორც ტიტანიკზე, სვისი არის ამ ხომალდზეც დიდი სიმდიდრე იყო. 111 რეისის საბარგო განყოფილებით გადაჰქონდათ 2 კილოგრამამდე ბრილიანტები და სხვა ძვირფასეულობა. ერთ-ერთი ამერიკული ბანკის რამდენიმე მილიონი დოლარი ნაღდი ფულით და მილიონებად შეფასებული 2 ფერწერული ტილო, მათ შორის პიკასოს მხატვარი. ეს ყველაფერი ავიაკატასტროფის დროს ოკეანის ფსკერზე ჩავიდა. ქონების დანაკარგზე ამერიკას და შვეიცარიას დიდი ხმაური თავიდანვე არ აუტეხავთ, რადგან ალბათ არანაირი სიმდიდრე არ ღირდა იმ 229 ადამიანის სიცოცხლის ფასად, რომელიც 111 რეისს შეეწირა. ჰალიფაქსთან სოფელ ფეგისკოვში დადგმული მემორიალი, სადაც სვისი არის რეისი ჩამოვარდა, ემოციური სანახავია. წელიწადში ერთხელ 2 სექტემბერს მემორიალთან მოდიან დაღუპულების ნათესავები და ტალღებს უყურებენ. წმინდა მარგარეტის ყურეში ატლანტის ოკეანე ყოველთვის ღელავს. ნებისმიერ ამინდში აქ სანაპიროს დიდი ტალღები აწყდებიან. მეთევზეების ძველი ფარდულებით მოფენილ კანადურ სოფელ ფეგისკოვში სიმშვიდეა. მხოლოდ ეს მარმარილოს ქვები და ჰალიფაქსის სიახლოვე გახსენებს, რომ ჩრდილოეთ ატლანტიკის ამ ტალღებში უამრავი ადამიანის ტრაგედია და სიკვდილის საიდუმლოა ჩაკარგული.